Ეთერშია საქართველოს საპატრიარქოს რადიო ივერია. FM 105.5. მეთქა დაგლოცა ძვირფასო რადიო მსმენელებო, გესაუბრებით დეკანოზი კონსტანტინე ჯინჯარაძე. დღეს ვისაუბრებ ჩვენ მეექვსე მცნების შესახებ. არა კაც კლა. ყველასათვის გასაგები მცნება გახლავთ. კაცის კლა უმძიმესი ცოდვა. ჩვენ ვეცდებით, რომ სხვადასხვა კუთხით, სხვადასხვა სახით განვიხილოთ ეს სულიერ პლანში. მისი მნიშვნელობა უაღრესად დიდია. არა მხოლოდ ესე გარეგნულად უნდა შევხედოთ ამ საკითხს, თუმცა უმძიმესია ცხადია, როცა ადამიანი ადამიანს კლავს ან იკლავს თავს, მაგრამ არის კიდევ სხვა ფორმის კვლელობა, როცა სულიერი მკვლელობა ხდება ადამიანის, ან სიტყვით კლავს ადამიანს ადამიანი. პირველი მკვლელი, როგორც წმინდა მამები ძალებენ, არის დემონი. სწორედ აქედან უნდა დავიწყო ჩვენ საუბარი, იმიტომ რომ სწორედ მას სურს ადამიანის წაწმენდა. ყველაზე დიდი სიკვდილი რა არის ადამიანისათვის? როცა წაწყდება მისი სული, ანუ ჯოჯოხეთში აღმოჩნდება, როცა მოწყდება ის მადლმოსილ წყაროს ღმერთს და ზოგადად ყოფიერების სისავსეს და იმ ჯოჯოხეთის მეუფების და სიკვდილის მკვიდრი გახდება ადამიანი. აი ესეთია დემონის სურვილი და ყველანაირად ცდილობს, რომ ადამიანი თავისი აი ამ მიწიერი ცხოვრების დროს სწორედ აი ამ მკვლელობაში, ანუ უპირველეს ყოვლისა სულის მკვლელობაში მოიყვანოს, ასე ვთქვათ, სულიერად დაამძიმოს და შემდეგ უკვე მარადისობაშიც, ესე იგი, სატანჯველი მოუმზადოს. ეს არის ყველაზე დიდი მკვლელობა და ყველაზე დიდი კატასტროფა, რაც კი ადამიანს შეიძლება დაემართოს, როცა აღმოჩნდება ეშმაკის მახეში. ეს არის გამოუსწორებელი უბედურება, უკურნებელი სენი, შეგვიძლია უკვე უწოდოთ მას, საიდანაც უკვე აღარ ბრუნდებიან. და ამიტომ მკვლელობის ყველაზე უარესი სახე და ფორმა სწორედ ეს გახლავთ ადამიანისათვის: რწმენის წართმევა, ღვთისაგან მისი დაშორება და მისთვის აი ამ მიწიერი ცხოვრების დასასრულის გადაქცევა მარადიულობაში ტანჯველი მდგომარეობის დასაწყისად. ანუ ადამიანი უკვე აქ ამ ქვეყნად, როცა ჯერ კიდევ სულიერად კვდება, თუმცა ფიზიკურად არის ცოცხალი და შემდეგ უკვე როდესაც ფიზიკურადაც კვდება, ის იმკვიდრებს იმ ადგილს, სადაც მისი სული, ასე ვთქვათ, თვისობრივად იყო შეგუებული, ანუ ბოროტება ჩადენილი, ბოროტების შეუნანებელი ახორცულ ნებებში და ესეთი ეშმაკის მახებში გაბმული და ესეთ მდგომარეობაში გასული ამ ქვეყნიდან. ეს არის ყველაზე დიდი, როგორც გითხარით, ბოროტება და მკვლელობა, რომელიც კი არსებობს დედამიწის ზურგზე. ადამიანის სული მოგეხსენებათ არის ღვთის ხატა და მსგავსად შექმნილი და ღმერთი აძლევს ადამიანს მადლს, რათა თავისკენ მიიქციოს, დააყენოს ჭეშმარიტ გზაზე. ადამიანი მადლს როცა უარყოფს, ასე ვთქვათ, ის ერთგვარად კლავს კიდეც თავის თავში აი ამ სულიერ საწყისებს და ფაქტიურად ღვთის მკვლელი ხდება. გვახსოვს ჩვენ ნიცშეს სიტყვები, ხო? ცნობილი აზროვნე იყო. ის ამბობს, რომ ჩვენ მოუკალით ღმერთიო. და რა კუთხით მოკლეს მათ ღმერთი? ანუ მოკლეს ღმერთი საკუთარ თავში, საკუთარ სულში, საკუთარ სინდისში. ყოველგვარი კვალი ღვთისა და ჭეშმარიტებისა აღმოფხრეს საკუთარ ცნობიერებაში და გულსა და სულში. აი ეს არის ის საშინელი სიკვდილი, საშინელი საიდუმლოა ეს ცოდვისა, როცა ცოდვილს არ სურს, რომ ღმერთი არსებობდეს მის ცხოვრებაში, მას ძულს კიდეც ღმერთი, საუკუნო ცხოვრება კი, როგორც ასეთი მისტიკური ერთობა ღვთისადმი სიყვარული, მისთვის გაუგებარია, მიუღებელია, იმიტომ რომ მიუტვის ამ ქვეყნიურისკენ, რაც არის უდიდესი მახე ეშმაკისგან, ხო, რათა ღმერთს დააშოროს ადამიანი.
და სიკვდილის შემდეგი მათი სიყვარული ქრება ყველანაირი სიყვარული ჭეშმარიტებისა და ადამიანებს ჩება იმ ვნების სიყვარულში, რომელიც არის ცოდვა და ცოდვის შედეგი კიდე არის სიკვდილი. წმინდა მამები ცოდვის შესახებ ამბობენ, რომ ეს არის ღვთისადმი სიძულვილის ნაპერწკალი. დაბრკოლების გარეშე სულ უფრო ღვივდება ადამიანის ცხოვრებაში და სული სიღმეებში აღწევს ეს ცოდვა, ჩვენ ვიცით, და გონების გაბინდვა ხდება, აბნევა მისი გულის ვნებების, ყველაფერი ეს რაღაცნაირ ალში იწვება და სიკვდილის შემდეგ კი ეს შინაგანი, ესეთი უარყოფა ღვთისა, ჯოჯოხეთის შავ ცეცხლად ექცევა ხოლმე ადამიანს. ანუ თითეულ ვნებაში, სინამდვილეში, რომელიც ერთის მხრივ ჩანს ტკბილი და მისთვის ადამიანი ფაქტიურად ღალატობს ღმერთს, ღალატობს საკუთარ თავს და ოჯახს, ასე შემდეგ, ეს არის ის ტანჯვის საწყისები, რომლებსაც ასე ეშმაკი მოხერხებულად გვთავაზობს როგორც სათნოებას. მაგრამ თითოეულ ცოდვაში, როგორც გითხარით, არის კიდევ რაღაც კიდევ უფრო დემონური ტკბობა, ტანჯვასთან შერეული სიამოვნება გახლავთ და განსაკუთრებით გამოიხატება და გამოვლინდა ეს ჩვენს დროში, როცა ეს ბოროტება სულ უფრო და უფრო ცხადი და მკაფიო ხდება ადამიანის ცხოვრებაში და გამოვლინება სიძულვილისა, უსიყვარულობისა, მტრობისა, კვლელობებისა, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ, თითქოს ერთგვარი სიამოვნებით, შინაგანი მაზოხიზმით არის გამორჩეული ადამიანი და ეს არის ის სიყვარული, ტკბობა სიკვდილისა, სიყვარული ვნებისა, სიყვარული აი ამ კვლისა, კაცის კვლისა ზოგადად, რომელიც ეშმაკის შთაგონებით ხდება, იმიტომ რომ თავად ეშმაკი არის სიკვდილი და სიკვდილის მომასწავებელი. ადამიანს, რომელიც აი ესე იქცევა ხომ, ჩვენ ვიცით ასეთი სწავლება აქ ეკლესიას, რომ ნელ-ნელა როცა თვისობრივად ადამიანი გაურბის ღმერთს და ცოდვა მისი ცხოვრების წესი ხდება, მაშინ ვხედავთ, რომ ადამიანი ფაქტიურად განშორებულია ყოველგვარ მადლს, ყოველგვარ წყალობას ღვთისას და ესეთი ადამიანის საბოლოო ხვედრი ვიცით რაც არის. იმიტომ რომ აქვე იწყება, წმინდა მამები ასე ბრძანებენ, რომ საწყისია სინამდვილეში სიკვდილი რა არის? სიკვდილი არის დასაწყისი. და რისი დასაწყისი? ორი საწყისი აქვს სიკვდილს: მარადიულობისა ნეტარ ცხოვრებაში და მარადიულობისა წარსაწმენდელში. ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ ყველაზე მძიმე ეს არის და ამიტომ ერთ-ერთი სათნოებაც კი არის, რომ ადამიანმა უნდა იფიქროს აი ამ თავის უკანასკნელ დღეებზე, ჟამზე, იმიტომ რომ არ იცის ვინ სად მიდის და როგორი ხვედრი ელოდება მას. ამიტომ მომზადებულები უნდა გავიდე ჩვენ აი ამ ქვეყნიდან და ამისთვის დრო არის არც ისე ბევრი. ერთის მხრივ ადამიანის ფიქრობს, რომ ის ჯერ კიდევ ადრია სინანული და გადადებს ხოლმე აი ამ საქმეს, დიდ საქმეს, რასაც ღმერთთან ყოფლან და სიახლოვე ქვია, გადადებს სინანულს და ვინ იცის ხვალ ჩვენ ვიღვიძებთ თუ რა წამს მოხდება ჩვენი ამ ქვეყნიდან გასვლა, ეს ღმერთმა უწყის მხოლოდ. ამიტომ ამ დღისთვის ჩვენ უნდა ვიყოთ მზად. ნუ დემონის შემდეგ ყველაზე საშინელი მკვლელი ეს არის, ვინც დასაბამისეული მკვლელის გავსად ხელყოფს ადამიანის სიცოცხლეს, უმაღლეს განს, რაც ადამიანს ებოძა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენ გულისხმობთ თვითმკვლელებს, ეს ის ადამიანებია, რომლებმაც დაკარგა იმედი ღვთისა, დაკარგა სარწმუნოება, სასოება, სიყვარული და უიმედობით, ასევე ეშმაკის ცოდვათ იცვლება, ის იუდას ცოდვა უწოდა, ვიცით ჩვენ ეკლესიამ აი ამ თვითმკვლელობის ცოდვას. ანუ ადამიანს მოეცა ღვთისაგან ეს ცხოვრება, ეს მას თავისით არ შეუქმნია, თავისი თავი, ვიცით, ღმერთმა შექმნა, ღმერთმა მოქცა და არავის აქვს უფლება, რომ ხელყოს თუნდაც თავისი ცხოვრება, თავისი სული და ხატებად და მსგავსებად ღვთისას შექმნილი ადამიანი. ეს არის უმძიმესი ცოდვა, ასევე რომელიც არ ეკურნება, იმიტომ რომ თავისი ნებელობა, თავისუფალი ნება
ადამიანმა სწორედ აი ამ უბედურებისთვის გაიღო და გაწირა. ანუ რა ქნა, რომ მოძებული სიყვარულის თავისუფლების ჭეშმარიტი ცხოვრების ნაცვლად ადამიანმა მოიკლა თავი და ამით თქვა ის, რომ მე განვაგებაი ამ ჩემს ცხოვრებას ისე როგორც მინდა და განაგო ისე როგორც სურდა ეს ბოროტს. ასე რომ ეს ყველაზე დიდი ცოდვა ადამიანის ცხოვრებაში იმის შემდეგ, რა ადამიანს თუნდება ეშმაკებისაგან. ქრისტიანს მადლი ეკლესიის საიდუმლოებებში მიეცემა, ვიცი ჩვენ ეს და ის შეიგრძნობს ამ მადლს განიცდის, როცა ადამიანი ცხოვრობს ეკლესიური ცხოვრებით, ვიცი ჩვენ რომ მისი ცხოვრება რაღაცნაირად შინაგანი სიხარულით არის სავსე. ადამიანი გძნობს აი ამ მადლის არსებობას, მას უხარია ეკლესიაში ზიარული, უხარია ზიარება, აღსარება, წირვალოცვაზე დგომა. როგორც კი ადამიანი არაკეთებს ამას და ეურჩება ამ წმინდა ცნებებს, ეურჩება თავის თავს, რომელსაც სურს რეალურად ღმერთში ცხოვრება, მაგრამ ამის საშუალებას, ასე ვთქვათ, მისი ვნებები არ აძლევენ ადამიანს, მაშინ ცხოვრების წესი რადიკალურად იცვლება და სიხარული, რომელსაც განიცდის ადამიანი წირვალოცვისა, ზოგადად რწმენით, როცა ცხოვრობს, ეს სიხარული იცვლება შინაგანი წუხილით, შინაგანი ტანჯვით, სინდისის ქეჯნით. ჩვენ არაერთი შემთხვევა მაგალითი ვიცით ამისი და უბრალოდ რომ ვთქვათ, ფაქტიურად ყველა ადამიანის ცხოვრებაში აი ეს ბრძოლა მიმდინარეობს და კარგად იცის ყველა ადამიანმა, როცა ჩადის ცოდვას, როგორი სინდისის ქეჯნა ეწყება მას და შემდეგ იმის ნაცვლად, რომ შეინანოს ეს ცოდვა და მანკიერება და ისევ კლავინდებურად დაუბრუნდეს მადმოსილ ცხოვრების წეს, ზოგიერთი ადამიანი მიდის იმ გზით, რომელითაც არ უნდა მიიდიოდეს. ანუ აყუჩებს აი ამ სინდის რბილად, რომ ვთქვათ, სხვადასხვა გართობის საშუალებები იქნება ეს, თუ ცოდვები, ნარკოტიკები, თუ ლოთობა, თუ ასე შემდეგ, რომლითაც ადამიანი გაბრუებულ მდგომარეობაში არ სურს იმ ილუზიური სამყაროდან გამოსვლა, იმიტომ რომ მისთვის ეს რეალობა არის აუტანელი, ტანჯველი. და ეს არის ის საწყისი ტანჯვისა, ჩვენ ამას ვამბობთ სწორედ, რომ დასაწყისი აქ არის სამოთხისა და ჯოჯოხეთის. ჩვენ სულაც არ გსურს, რომ ამ თემებზე გვიწევდეს საუბარი, მაგრამ ადამიანი რაღაც ისე ცხოვრობს, რომ თითქოს და ღმერთი მის ცხოვრებაში არ არსებობს, თითქოს ზოგადად არ არსებობს საერთოდ სულიერი სამყარო. და თუ ამბობთ, რომ არსებობს ღმერთი და გწამს ამისი, ხო, შესაბამისად ვიცით, რომ არსებობს ასევე ბოროტი ძალებიც, აი ესეც უნდა ვიცოდეთ აუცილებლად ჩვენ და ანალიზს უნდა ვაკეთებდეთ სულიერ ცხოვრებაში, რატო ხდება ან სათნოები ცხოვრება და რა დისთვის ცხოვრობ ჩვენ და რა ხდება, როცა ჩვენ ცოდვას ჩავდივართ. Ну თუ ეს უბრალო შეცდომაა, რომელიც ასე იოლად სწორდება, ჩვენ ხედავთ, რომ იოლად არ სწორდება, მას მეტაფიზიკური რაღაცნაირი შინაგანი დემონური ხასიათი გააჩნია, ცოდვა ხვივდება, მრავლდება, ადამიანს კლავს სულიერად, ფიზიკურად და წმინდა მამები სწორედ ამას ამბობენ, რომ ღმერთთან ყოფნა თუ სურს ადამიანს და ცხოვნება სურს, მაშინ ის აუცილებლად უნდა დადგეს ჭეშმარიტების გზაზე, მონანიების გზაზე, თუ არა და სწორედ ის ბოროტები ეახვევიან თავს, ვისთვისაც ფაქტიურად ის უკვე ცხოვრობს, ანუ სულს აბარებს ნელ-ნელა, ზოგი კიდე აშკარადაც ესეთი კატეგორიის ადამიანებიც ვიცით, რომლებიც მიყიდის სულს ბოროტს და ამითიც ფიქრობს, რომ გარკვეულწილად აღწევს კიდეც ამ ქვეყნიურ რაღაც პატივს, დიდებას, შეიძლება გამდიდრდეს კიდეც ესეთი ადამიანები, იმიტომ რომ ეს რაღაცნაირ გარკვეულწილად ხელეწიფება მას. თუმცა ვიცით, რომ საბოლოო ხვედრი არის უაღრესად მძიმე და ვამბობთ, რომ არსებობს კიდევ რამოდენიმე სახის მკვლელობები,
ზოგჯერ როცა შეურაცხყოფას მოგვაყენებენ მაგალითად და თითქოს და შურს არ ვიციებთ, მაგრამ ვთთილობთ ჩვენი გულიდან ამოძირკოთ მაგალითად ხსოვნა ადამიანზე. ჩვენ ასე ხშირად გვითქვამ შეიძლება ხომ გაგვიფიქრია, რომ ჩემთვის ეს ადამიანი მკვდარია. ნახეთ, ანუ ჩვენ ვიმეტავთ ამ ადამიანს, რომ ის აღარ არსებობდეს, ხო? სინამდვილეში კი უბრალოდ შური ვიძიეთ, როცა ის ამოვშალეთ ჩვენი ცხოვრებიდან, ვინც გვაწყენინა მისთვის უკვე, როდესაც არც ლოცულობთ, არც სურს აიმე მხარი დაუჭიროთ, რაღაცნაირად გვერდში დაუდგეთ, არამედ პირიქით ვწირავთ მას ბოლომდე. აი ეს არის ის სულიერი მდგომარეობა, რომელშიც ადამიანი იმყოფება, თავისი ნებით აკეთებს ამასაც. ესეც ერთგვარი სახეა იმ უბედურებისა, იმ მკვლელობებისა, როცა ადამიანს უხარია ამის გაკეთება. რაც დაიმსახურე, ის მიიღეო, ხო, ვიცით ამის თქმა, და რაც გააკეთე, იმისთვის გეზღვევაო. ანუ ჩვენ თავად ვხვდებით, სწორედ ღვთის ფუნქციის შემსრულებლები, არა ღმერთს ვაცლით განჯას ადამიანისა, არამედ ჩვენ თვითონ განვიკითხავთ მას, მის ცხოვრებას, და საერთოდ ხვდებით მსაჯულები ადამიანის ცხოვრებისა. და ეს ასე არ ხდება. ჩვენ უნდა ვიცით, რომ შესაძლოა ადამიანმა გვაწყენინოს, ჩვენც ვაწყენინებთ ხოლმე მრავალ ადამიანს, მაგრამ ყველა ადამიანმა უნდა იცოდეს, რომ სინანული არის მაკურნებელი, და სინანულის შედეგად ადამიანი შეიძლება მოაბრუნო კიდეც მოყვასით, სიმდაბლით მოაბრუნოს თავისკენ. მაგრამ თუ ჩვენ ასე ვამბობთ, ჩემ ცხოვრებაში აღარ არსებობს ხომ ცხოვრებიდან შენ წაკშალე, მაშინ ჩვენ ასე ვამბობთ ამას, რომ ვკლავთ ფაქტიურად ამას ჩვენ ცხოვრებაში, აი ამ ადამიანის არსებობას, რაც უმძიმესი ცოდვა გახლავთ. ღმერთი არის სიყვარული, ეს არის იოანე ღვთისმეტყველის სიტყვები, და ადამიანი იმდენად ცხოვრობს აი ამ სიყვარულში, რამდენადაც არის ღმერთთან. სიყვარული მისი ცხოვრების გზა არის, მისი გულს უნდა მოეფინოს ეს მადლმოსილი წყარო, და უფრო ღრმად, უფრო ბრძნულად, უფრო სულიერად უნდა შეხედოს ადამიანმა აი ამ საკითხს, რომ მას ღმერთი რეალურად ჭირდება ცხოვრებაში. მის გარეშე მისი ცხოვრება ნამდვილი ტანჯვაა, მის გარეშე არაფერი არ არსებობს. ამიტომ ცნება არა კაც კლა ფაქტიურად ნიშნავს, რომ არა კლა ღმერთი საკუთარ გულში, არ მოკლა სიყვარული, არ მოკლა საკუთარი უკვდავი სული, რომლისთვისაც ჭეშმარიტი ცხოვრება, ეს არის ღმერთში ცხოვრება. და მკვლელობის ცოდვას ასევე მიეკუთვნება მრისხანება. ნახეთ, მრისხანების ნება, რომელიც ადამიანს ნებაყოფლობით რაღაცნაირად შეშლილად ხდის ხოლმე, ხომ? გადაირიაო, რომ იტყვიან შეშლილი, არანორმალურიო, ვეღარ დაელაპარაკები, ნუ გადაკეტილი აქვს ყველა წყარო, ფაქტიურად არაადეკვატური ხდება. ესეთი ადამიანი შეიძლება მომენტალური კონდეს, შეიძლება უფრო დიდხანსაც გაგრძელდეს ეს ნება, და რაღაც შურის ძიების მრისხანების ბოღმა წლებიც კი აწუხებდეს ადამიანს, და ბოლოს მივიდეს იმ დასკვნამდე, რომ მოკლას კიდეც თავისი მოყვასი. ანუ წმინდა მამები წერენ, რომ მრისხანება, როგორც სულის თვისება, ადამიანს ისეთ ძალებთან ერთად მიეცა, როგორებიცაა გონება და სიყვარული. და როცა ადამიანი აი ამ სიყვარულს და გონებრივ განჯას უარყოფს და არაადეკვატური ხდება, მაშინ მრისხანების სული ცოდვილის ადამიანში კიდე უფრო და უფრო ძლიერდება და ღმა ფესვებად ექცევა ხოლმე. და ანუ მრისხანება ეს მეორე მხარეა იმ უბიწოებისა, რომელსაც ადამიანის სიყვარულით მოიმკის. ხოლო მრისხანების ვნებით შეპყრობილი ადამიანი ეს იგივე პოტენციური მკვლელია. ჩვენ თუ გადავხედავთ წმინდა მამების სწავლებას აი ამ ცოდვის განვითარების შესახებ, თუ როგორ ცელდება ცოდვა ადამიანის ცხოვრებაში, დავინახავთ, რომ მრისხანების ცოდვა, როგორც სხვა დანარჩენი ცოდვები, გადის ეტაპებს.
ეს ეტაპები არის ადამიანის გონებაში ნელ-ნელა მწიფდება ეს აზრი, ბოროტი აზრი. Ну, თქვათ, გაჩნდა ჯერ აზრი, უბრალოდ გაიელვა მის გონებაში, ჯერ კიდევ არ მიუღია ადამიანს ეს აზრი, მაგრამ ადამიანს შეუძლია მყისიერად განეშოროს აი ამ ბოროტ აზრს, ლოცვა თქვა, შეინანოს ეს აზრი, სანამ მის მერთო რა სულელური აზმა გამიელვა, ну, ასე თქვათ. და ადამიან შეუძლია რომ განეშოროს აი ამ ბოროტებას ძალიან მალე და მყისიერად თუ ის სწორად აზროვნებს მის ნებელობას, მის განჯას, სულიერს თუ გონებრივს ყველაფერს, ამას ღმერთში გააკეთებს. სწორად მცნების ფარგლებში გააკეთებს, მაშინ ის უსაფრთხოდ იქნება. მაგრამ როგორც კი მრისხანებას ჩვენ ვიტოვებთ საკუთარ სულში, ვესაუბრებით აი ამ ნებას, ანუ ვანვითარებთ მას, შეიძლება რაღაც ფანტაზიურ დონეზე, რაღაც გონების წარმოსახვის დონეზე, უკვე ვაპირებთ რაღაცის გაკეთებას, ანუ ასე ვიზამდი, ისე ვიზამდი, შეიძლება არ გაუკეთებია, მაგრამ უკვე ადამიანი არის ნებით შეპყრობილი, ესეთი მდგომარეობა უკვე არის ძიმე, უკვე ცოდვის მიერი ბოროტი მდგომარეობა ქვია, რომელსაც ჭირდება აღსარების თქმა. და აღსარების შემთხვევაში მას რაღაცნაირად ეცლება ეს ფესვები, მოძღვარიც დაარიგებს, დაამშვიდებს და ადამიანი ჩადგეს შეიძლება სწორ კალაპოტში და აღარ განავითაროს ეს ცოდვა. მაგრამ თუ კი ეს ასე არ ხდება, მაშინ კიდევ უფრო სავალალო მდგომარეობას იღებს ესეთი ადამიანის ცხოვრება, ის კიდევ უფრო მრისხანებით ივსება, ფაქტიურად ეძებს უკვე შანსს იმისა, რომ რაიმენაირად უკვე ფიზიკურადაც დააზიანოს, აწყენინოს ამ ადამიანს, ან ფიზიკურად შეეხოს და უკვე შეხებაზე როცა მიდის საქმე, ხომ, თუ ვთქვათ, რაღაცას უთხრამს ხელს, თუ ჯოხს, თუ რაიმე ნივთს, ხო, ადამიანი ან ესვრის რაღაცას, უკვე ფაქტიურად ვიცით, რომ თქვას, რომ არ მინდოდა მისი მოკლაო, პოტენციურად, რა თქმა უნდა, კვლელი ხდება. აი ხედავთ, თითქოს და არაფრისგან შესაძლოა ადამიანი გახდეს აი ამ დიდი ცოდვის მატარებელი. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ არსებობს კიდე რამოდენიმე სახის მკვლელობები, როცა ჩვენ ხედავთ ჩვენს ცხოვრებაში აი ასეთ მდგომარეობას, რომ ადამიანს ფაქტიურად სძულს სხვა ადამიანი. Ну, ეს იგივე მრისხანების ვნებასთან არის დაკავშირებული და ამიტომ ეს სიძულვილი, რა თქმა უნდა ჩაახშოს მან სინანული და თავდაბლობით. სიძულვილი მოყვასისა, ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანმა დაკარგა თავისი რეალური სახე, ხატებისა და მსგავსებისა. რას ნიშნავს ეს? როცა ძულს, ეს ნიშნავს, რომ მას აღარ უყვარს, ანუ ღმერთის მცნებას უარყოფს. სიძულვილი ჩვენ შეიძლება ქონდეს მხოლოდ საკუთარი ცოდვებისა. არავითარ შემთხვევაში არ შეგვიძლია მრისხანება და ეს სიძულვილის ობიექტად მივიჩნიოთ თვითონ ადამიანი. რომ ცოდავდეს ესეთი ადამიანი, უნდა ვიცოდეთ, რომ მისი ცხოვრება სულაც არ არის ასე გასამეტებელი, რომ ის მოკლა. ანუ ადამიანს კლავ ჩვენ მაშინ, როცა ჩვენ შინაგანად უსურვებთ მას ბოროტებას, შინაგანად განწყობილი ვართ მისი მოკვლისთვის, ან ზოგადად ჩვენ ცხოვრებიდან მისი წაშლისთვის. მრისხანება ეს ასიკტილო განაჩენია, რომელიც ადამიანისთვის გამოაქვს ადამიანს და არც თუ იშვიათად ამ განაჩენის ამსრულებელიც სწორედ ხდება. ანუ რამდენი უსამართლობა, სისასტიკე, დანაშაული ხდება მისხარების მდგომარეობაში, ძალიან კარგად ვიცი ჩვენ და მერთის გარეშე ცხოვრებას მოაქვს ეს შედეგები და ის, ასე ვთქვათ, ბოროტი დაგვცინის ჩვენ აი ამ მდგომარეობაში ყოფნისას. ანუ მან მოგვატყულა აი ამ მოტყუებულ მდგომარეობაში თითქოს და ის სამართლიანად ბსურს, რომ შური იძიოს, ვთქვათ, რაღაცისა გამო, თავისი წყენების გამო, სინამდვილეში აღმოჩნდება უმძიმე მდგომარეობაში. ვიცით უამრავი ადამიანი, რომლებიც პატიმრობაში იმყოფება, სწორედ აი ამ განცდით, რომ
თუ რამდენად მოტყუებული დარჩა ეს ეშმაკისაგან, როგორ დაუბნელა მან გონება და როგორ ჩაადენინა ესა თუ ის სიძულვილის საქციელი, რამაც მოიყვანა ის საპატიმროში. წმინდა მამებმა დაგვიტოვეს ცნება, რომ ნისხანებისას არაფერი უნდა ვთქვათ, არც კარგი და არც ცუდი, არამედ პირი მაგრად უნდა მოუკუმოთო, როგორც კეტავენ ქილასო, რომელშიც შხამიანი უწმინდურებები ფუთფუთებენო და გამოსაძრომად რომ არიან მზათო, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს უნდა მოხდეს ძალიან მტკიცე პოზიციით, ანუ ადამიანმა უნდა იცოდეს, რომ აი ამ რისხანების დროს შეიძლება ისეთი ღელვა, ესეთი ნებებისა წამოვიდეს, რომ ყველაფერი ჩაიდინოს უესრად ადამიანმა, მით უფრო თუ მას რაიმე დალეულიც აქვს, თქვათ, იქ უკვე ფაქტიურად გაუკონტროლებელი ხდება. ამიტომ ეს პირველი სწავლება უნდა გამოვიყენოთ ჩვენ ამისათვის, რომ პირველ რიგში არაფერი არ უნდა თქვა. რაღაცნაირად რბილი უნდა გახდეს იმისათვის, რომ ეს მრისხანებამ რაღაცნაირად გადაუაროს. შემდეგ უკვე უნდა გვახსოვდეს, რომ მრისხანებით სავსე სიტყვას მეორე ადამიანის გულის გამოსწორება აღარ შეუძლია. ანუ ჩვენ ხშირად ფიქრობთ, რომ აი ჩვენ უთხარით ვიღაცას სიმართლე, ხომ? მაგრამ აღმოჩნდება, რომ ეს სიმართლე სულაც არ იყო ნათქვამი გულით, სიყვარულით. რამდენჯერ დაგვიზიანებია ადამიანი ჩვენი არასწორი სიტყვით, არასწორი საქმით, რამდენ ისეთი გვითქვამს, თქმა იოლია, მაგრამ გამოსწორება აი ამ ნათქვამის, ვიცით, რომ ძალიან რთული ხდება. რატომ? იმიტომ, რომ ადამიანი ძნელად იკურნება. ძალიან იოლია ადამიანის წყენინება, მაგრამ მისი შემდეგ მობრუნება და მასთან შერიგება, ეს არის ურთულესი პროცესი. ეს ხდება როგორც კერძო შემთხვევებში პიროვნებისა პიროვნებასთან მიმართებაში, ასე შეიძლება იყოს საზოგადოებისა საზოგადოებასთან მიმართებით, სახელმწიფოსი სახელმწიფოსთან მიმართებით და ასე შემდეგ. თუ ჩვენ ამ პრინციპით არ ვიცხოვრებთ, ანუ სიყვარულის პრინციპით და არა სიძულვილით, არამედ კეთილგონიერად მოყვასთან ურთიერთობით, ჩვენ შეგვიძლია ბევრი საკითხების მოგვარება, ხოლო სიძულვილის მტრობას არ შეუძლია არაფრის კარგის შენება. იმიტომ რომ ის სიძულვილია, ის უკვე არის ბოროტისაგან და როგორ შეიძლება ბოროტმა რაიმე კეთილი გააკეთოს, რაიმე ააშენოს სასიკეთო. შეუძლებელია ეს. რა უნდა ვიღონოთ იმისათვის, რომ არ გაუბრაზდეთ? აი ესეთი შეკითხვა უნდა ბრისხანების ცოდვამ, რომ არ გძლიოს და არ ჩავიდინოთ საშინელი მკვლელობა თუ საქმით, სიტყვით თუ ნები თუ უნებლიეთ და ასე შემდეგ. ამისთვის უნდა გავბრაზდეთ, მაგრამ არა ადამიანზე, არამედ დემონზე, რომელიც ადამიანს ცოდვაში აგდებს და ყოველგვარი ცოდვის ამსრულებელს წარმოადგენს. ჩვენ წინაშე დამნაშავე ადამიანს ვხედავთ, მაგრამ სინამდვილეში მის უკან ვერ ხედავთ თუ ვინ დგას. ამიტომ მისი არსებობა უბრალოდ გვავიწყდება ჩვენ და ცოდვის მიზეზა და ბოროტების წყაროდ ჩვენივე მსგავს ადამიანს მივიჩნევ. და არის ესეთი ასკეტური ილეთი, რომ რისხანებით მოთოკვა, როცა მას ბოროტის სიტყვით გარეთ გამოსვლის საშუალებას არ ვაძლევთ, როგორც ცეცხლის ალს ღუმელიდან, და აქ სწორედ გათვლაა იმაზე, რომ თვითონ მამებიც ამას აღიარებენ, ეს გზა გრძელია. ადამიანს მრისხანების შეკავების სწავლება თანდათანობით მოუწევს, ის კიდევ დიდხანს იქნება შეიძლება ძლეული გონებით ან მრისხანებისას, რომელსაც ზღუდეთ მოკუმული პირი დაუყენეთ, თუმცა არის კიდევ გრძელი გზა გასავლელი. არა მარტო უნდა შევაჩეროთ ჩვენი სიტყვა ბაგე, ხომ? ეს კარგია, რა თქმა უნდა, ერთი საფეხურია, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ გაუბრაზდით, ხო? ჩვენ შინაგანად დაგვემართა ეს უკვე, ჩვენ შინაგანად შეწუხებულები ვართ, გაბრეზებულები ვართ, გამოსული ვართ წყობიდან და მართალია, ვთქვათ, არ უთხარით საპასუხო სიტყვა, მაგრამ ეს კიდე არ არის განკურნება. განკურნებას ჭირდება სინანული, აღსარების თქმა, საიდუმლოებებში თანამონაწილეობა და ლოცვა ამშვიდებს ადამიანს და სულიერ მადლს ანიჭებს. ასე რომ
დღევანდელი სათქმელი ჩვენი შეიძლება გაგვიგრძელდა მკვლელობის შესახებ, მაგრამ რეზიუმეს სახე თქვათ, რომ პირველი მკვლელი არის დემონი, რომელიც კლავს ჩვენს სულს, არის მძიმე ცოდვა, მისი დაჯერება და მისი ნები ცხოვრება. მეორე, როცა თვითმკვლელი ადამიანი და ადამიანს არ აქვს ამის უფლება, რომ მოკლას საკუთარი თავი, იმიტომ რომ მისი შექმნილი არ არამედ ღმერთმა შექმნა და ღმერთი როცა ინებებს, მაშინ გაგვიყვანს. და ეს უიმედობის უმძიმესი და იუდას ცოდვად მიიჩნევა. არსებობს, როგორც ვთქვით, ჩვენ სიტყვით მრისხანებით გამეტებული ადამიანი, როცა ჩვენთვის ეს ადამიანი მკვტარიაო, როცა ვამბობთ, ესეთი მკვლელობის ფორმაც არსებობს. არის კიდევ, როგორც ვთქვით, მრისხანების ფორმა, რომელიც უკვე სხვადასხვა ეტაპებს შეიცავს. ნელ-ნელა შესაძლოა ის მყისიერად მოვთოკო და ამითი აღარ განხორციელდეს პოტენციური საზარელი მკვლელობა, მაგრამ შესაძლოა თუ ადამიანმა არ მოთოკა თავისი ნებები, მოხდეს ეს საშინელი მკვლელობის ცოდვა. ასე რომ ეს ყველაზე ბოლო ფორმა, მაგრამ არანაკლებია სხვა ფორმები, როცა ადამიანი შინაგანად კლავს ღმერთში ცხოვრებას. ეს არის ყველაზე მთავარი და უმთავრესი, ანუ როგორც ეს ნიჩე მოკლა და მისნაერმა ნიჰილისტებმა, რომელიც დღესაც უამრავი არიან და ათეისტები, რომელიც ღვთის სულს და ღვთის განგებულებას თავის ცხოვრებაში კლავენ და ვეღარ ხედავენ ამას ყველაფერს, რომ საწყისი სიცოცხლისა და სიყვარულისა და ჭეშმარიტი თავისუფლების არის ღმერთი და არა ეშმაკი. და სწორედ ეს არის ის მთავარი გზა კვლევი, რომელიც უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ორი გზა არის. ერთი ფართოა, წარსაწმენდელისაო სახარება, ასე ბრძანებს, მეორე კი ეკლიანი და ვიწრო, რომელს ქრისტე გაიარა და ყველა მისმა მოწაფემ და მოციქულებმა და მართლმადიდებელმა ქრისტიანმა ღმერთმა დაგლოცოს, შეგვიწყალოს, დაგვიცვას აი ამ ცნების შესრულებით. არაკაცკლა ჩვენ მოგვაცეს ძალა, რომ არ მოკლათ ეს ყველაფერი ჩვენ სულსა და გულში, დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ ღმერთმა. გესაუბრებოდა დეკანოზი კონსტანტინე ჯინჯარაძე. შვიდობა მოგცეთ.